გამარჯობა, ეს არის ღვინის პოდკასტი ნადიმი, სადაც ვსაუბრობთ ქართული ღვინის წარსულზე, მომავალზე და რაც მთავარია, აწმყოზე. მე ამ პოდკასტის ავტორი ქეთო ნინიძე ვარ, ღვინის მწერალი და მარანოდას დამფუძნებელი. ძალიან საინტერესო თემა შევარჩიეთ დღეს ჩვენ სასაუბროდ და ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს. რა არის ბუნებრივი ღვინო? და აი ამ საკითხზე საუბარი მინდა ერთი ძალიან საინტერესო ციტატით დავიწყო. ღვინოს მარგებელ და სასარგებლო სასმელად და ღვთის მარტო ერთი ბუნება და ვერავინ ვერ გვეტყვის რომ აქ ღვინის კეთებაში ბუნებას კაცმა აჯობოს. ბუსენგო, რომლის ღვინის ანალიზები უკანასკნელი სიტყვაა მეცნიერებისა და რომელიც ამ საქმეში ავტორიტეტად ითვლება, თავის მოხსენებაში ამბობს, რომ თუმცა მეცნიერებამ ამ უკანასკნელ დროში ბევრი რამ ახალი აღმოაჩინა, მაგრამ ძნელად ითქმის, რომ შესაძლოა იყოს ბუნებურ ღვინის მსგავსი რამ, განგებ გააკეთოს ადამიანის ოსტატობამ და ხელმაო. ეს არის ილია ჭავჭავაძის სტატიის ამონარიდი, მას მოყავს თავის მხრივ ციტატა ფრანგი მეცნიერის ქიმიკოსის ჟან ბატისტ ბუსინგოს, რომელიც სოფლის მეურნეობაში მუშაობდა და რომელიც ძალიან აქტიურად იყო ჩართული იმ პოლემიკაში, რაც ჯერ კიდევ აი ამ პერიოდის საფრანგეთში მე-19 საუკუნის ბოლოს გაჩაღდა, ესე ვთქვა და დღემდე ძალიან მწვავეა, მათ შორის საფრანგეთში, ევროპის სხვა ქვეყანაში და ჩვენთანაც საქართველოში. საერთოდ რა არის ღვინო, რა არის ბუნებრივი ღვინო? ეს არის ბუნების პროდუქტი, თუ ეს არის ადამიანის ოსტატობის და მისი ხელის პროდუქტი. და აი ამ ძალიან საინტერესო ინფორმაციულ და მე ვფიქრობ ფილოსოფიურ საკითხზეც ვისაუბრებ ჩვენ დღეს. ჩვენი ეპიზოდის სპონსორი არის ასოციაცია ბუნებრივი ღვინო, მე ვენახე მეღვინეთა ყველაზე დიდი თემი საქართველოში, მათ საქმიანობაზე წინა ეპიზოდშიც ვისაუბრეთ. და ამ ეპიზოდშიც ვცლად შევეხებით. ცალკე მადლობა მინდა გადაუხადო ნადიმის ლოგოს, არაჩვეულებრივი ლოგოს ავტორს, დიზაინერსა და გრაფიკულ დიზაინერსა და მხატვარს ეთო გზირიშვილს. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი ამბავია ის, რომ ნადიმის YouTube და Facebook და Instagram გვერდები უკვე ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, მიღწევადობას აგროვებს და ჩართულობას და ძალიან მიხარია, რომ მასში არა მხოლოდ ჩვენი ნაცნობი და ასე ვთქვათ დაინტერესებული ადამიანები, მევენახეები, მეღვინეები თუ ღვინის მოყვარულები, აი ჩვენი თემის წარმომადგენლები არიან ჩართული ამ დისკუსიებში, არამედ ადამიანები, ვისაც ღვინო უყვარს, ღვინო აინტერესებს, ან ვენახში მუშაობს და ალბათ ყველა ქართველი შეიძლება იყოს ასეთი და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი პოდკასტი იქნება ყველასთვის. კომპანიებისთვის იქნება ეს ღვინის მარნები თუ სხვა მომეჯნავე, ასე ვთქვათ, ბიზნესების წარმომადგენლები, ჩვენი კარი ღია. პარტნიორობასთან დაკავშირებით შეგვეხმიანეთ, მოგწერეთ ნადიმის მეილზე და ჩვენ სოციალურ მედიაში. ჩვენი ეპიზოდის სტუმრები არიან დღეს გამოცდილი ადამიანები იმ საქმეში, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ. ესენი არიან მევენახე მეღვინე, ნიკოლაძეების მარნის დამფუძნებელი რამაზ ნიკოლაძე და მევენახე მეღვინე ასევე იბერიელი, მარანი იბერიელის დამფუძნებელი ზურაბ თოფურიძე. მოგესალმებით და ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ხართ. მოგესალმებით. მოდით პირველ რიგში ღვინოზე ვთქვათ, რამას დავასხათ და გითხარით, დღეს ჩვენ რამაზ ნიკოლაძის ღვინოს ვსვამთ და რა იქნება პირველი ღვინო. ეს არის ციცკაცოლი გაური. ორი ჯიში ერთად დაწოლული და ჭაჭის გარეშე ქვევში დაყენებული 2024 წლის მოსავალი. როგორი შენი ხელწერა. ზუსტად. იმერული კლასიკა ციცკაცოლი ერთად. ხო. ძალიან სუბუქი და ძალიან ესეთი ღვინო არის. სასიამოვნო. ძალიან მიყვარს შენი ღვინოები რამას. მეც ძალიან მიყვარს. დღეს ორივე რამას ღვინო გვაქვს. მოკლედ რო გადავიდეთ ჩვენ სასაუბრო თემაზე. აი ვახსენეთ, რომ ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც საერთოდ მაგათ მეღვინეები, ენოლოგები
ძალიან სკეპტიკურად უყურებენ ამ ტერმინს ცნებას ბუნებრივი ღვინო რა და ამბობენ რომ აი ბუნებრივია ყველა ღვინო, იმიტომ ყველა ღვინო ყურძნისგან მზადდება და ბუნებრივია რა თქმა უნდა, რაც არ უნდა დანამატებს დაუშვათ სტაბილიზატორებს, შემნახველებს, ასე შემდეგ შეიცავდეს. ის არის მაინც ყურძნის პროდუქტია, ყურძნის წვენისგან არის დამზადებული და ეხლა თუ რამე არ არის ყურძნის წვენისგან, ეგ უკვე ფალსიფიკაციაა და მე მგონი კანონმდებლობით ისჯება და ხო, აი რას ფიქრობ ამაზე შენ? როგორ შეიძლება თუ არა რომ ღვინოს რომელიც აი ძლიერ დამუშავებას გადის, რა უწოდოთ ბუნებრივი ღვინო. რავი, ბუნებრივი როგორ იქნება, როცა 200-მდე სხვადასხვა ქიმიური დანამატია ოფიციალურად დაშვებული კანონმდებლობის მიხედვით. რამდენს იყენებენ, რამდენს იყენებს, ეს სხვა თემაა, მაგრამ ბუნებრივი ქვია, რომ დოღილი ბუნებრივად წარიმართა და დასრულდა და მასში ადამიანის ჩარევა იყო მინიმალური, ანუ ხანდახან შეიძლება ჩაურია დოღილის დროს, ან გადაიღო, შეავსო, დახურა და ეგეთი რამე არის ადამიანის გადასაწყვეტი, ან თვითონ მიმდინარეობს, ესაა ბუნებრივია. აი როგორც ილია გვყავდა დიდი კაცი რასაც თქვენ ახსენებთ. რას ამბობდა ბუნებრივ ღვინოზე როდის. ხო და აი გარი რა. ანუ თავარი მაინც ისაკითხია შენი აზრით რომ სუფთა უნდა იყოს ყურძნის წვენი რა და დანამატები არ იყოს თუ არის კიდე რაღაცა წითელი ხაზები დაუშვათ ადამიანურ ჩარევასთან დაკავშირებით რომ იქ ხო არის დაუშვათ რაღაცა ტექნოლოგიური ვენახზე თუ საუბრობთ ან ორგანული მეთოდებით უნდა იყოს პოვილი ან ბიოდინამიკური ეს არის საფუძველი და როცა ასეთი ვენახი გვაქვს ჯანსაყურძენს ხვებულობთ წვენი კარგია და თუ თვითონ ვეღვინემ რომელიც როგორც ფრანგები ამბობენ რომ ყველაზე დიდი ბაქტერია მარანში არის მეღვინე ის აფუჭებს და ის შეუძლია გააფუჭოს მთელი ყველაფერი და აი თუ ეს ადამიანი ცუდად არ ჩაერევა მასში ღვინო ესეთი ვენახიდან მოყოლული ყურძნიდან დადგება ნორმალური და კარგი ღვინო ბუნებრივი ერთხელ კიდე რომ გავიმეორეთ ჩვენ კი მთელი ეპიზოდი მიუძღვენით წინა ვენახის ამბებს მაგრამ ბუნებრივ ღვინოს ეხა ეს კანონით საქართველოში არ არის რეგულირებული ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არსად არ არის ხო იმიტომ რომ რაღაცა თითქოს საფრანგეთში ამბობდნენ არა არსებობს ასოციაციები რომელსაც როგორც ჩვენ ასოციაციას თავისი სპეციალური წესები და კანონები აქვს მაგრამ კანონმდებლობის მიხედვით ბუნებრივ ღვინო ასეთი განსაზღვრება არ არსებობს ხო და მაგრამ აი ყველგან ესეთი დაუწერელი კანონებია რომ აუცილებლად ბუნებრივ ღვინოს ვერ იტყვი ეხა თუ ის არ მოდის ორგანული ბიო ან ბიოდინამიური ვენახისგან. რას ნიშნავს ორგანული ბიო და ბიოდინამიური? ამაზე შეგიძლიათ ჩვენი წინა ეპიზოდი ნახოთ. საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ ამ საკითხზე. დღეს უშუალოდ ღვინოზე ვლაპარაკობთ. ვენახის საკითხი, ესე ვთქვათ, გავშალეთ და კიდე ხშირად დაუბრუნდებით ამ მათ შორის ამ ეპიზოდში. სურა, იცი რა მაინტერესებს? აი, ვენახის საკითხებზე ესე ვთქვათ, განმარტება გავაკეთეთ და მაგალითად ღვინოში, აი, სად გადის წითელი ხაზი, იგივე მაგათად ბუნებრივ და ბიოღვინოს შორის, იმიტომ ბიოსაც ისეთი სახელი აქვს, როგორც ხარისხის ნიშანი საკმაოდ კარგად მუშაობს, ავტორიტეტი აქვს, პრესტიჟულია და მაგრამ ხალხი ძალიან ხშირად იბნევა ხოლმე, ხა ვინც კარგად არ ერკვევა ამ საკითხში, რომ რა არის ბიოღვინო, რა არის ბუნებრივი ღვინო. ასე იგი წითელი ხაზი გადის ეხლა რასაც მე ვიტყვი, იმის შემდეგ უკვე წითელი ხაზია. ანუ ბუნებრივ ღვინოში საერთოდ არაფერი არ უნდა იყოს, მარტო უნდა იყოს ყურძნის წვენი ან ჭაჭა წვენი და სულ მცირე რაოდენობით ხანდახან უკეთებთ ხოლმე გოგირდის დიოქსიდს. სულფიდს რომელიც საჭიროა რომელიც საჭიროა გარკვეული ტიპის თქვათ ინჰიბიციისთვის და სტაბილიზაციისთვის ამის მერე ღვინოში უკვე წითელი ხაზია სრულად არაფერი არ შეიძლება და რაც შეეხება ბიოღვინოებს იქ არის დაშვებული ზუსტად ახლა არ მახსოვს მაგრამ ვიცი რომ დაშვებულია მაგალითად იგივე ცილები, იგივე თქვათ ბენტონიტი, იგივე თქვათ საფუარები თავისთავად ხო, და გოგირდი საკმაოდ მაღალი დოზა. საფუარები, ეს ანუ ფაქტიურად იმპორტირებული კომერციული საფუარის ინტერვენცია ხდება
და იმითი დუღდება ეს ღვინო და კიდევ თვითონ ეს პროდუქტები უნდა იყოს სერტიფიცირებული ბიო. ხო, მე იყო სერტიფიცირებული ბიო საფუარიც. ანუ ფაქტიურად წითელი ხაზი აქ გადის. იმის იქეთ ესე ასე ხო ჩამოთვალეთ, უკვე არ არის ეს არითვლება, არ არის ბუნებრივი ღვინო. ანუ მოკლედ რო ვთქვათ, ბუნებრივი ღვინო არის ორგანული ან ბიოდინამიური მეთოდებით, ესე იგი მოვლილი ვენახიდან წამოსული ყურძნის დუღილი სპონტანურად, ანუ ბუნებრივად და დაყენებული ესე ღვინო, სადაც მონაწილეობს ამ ვენახში არსებული ყველა მიკროორგანიზმი. ყველანაირი მათი დაჩაგვრის, ინჰიბიტაციის და ანუ მოკვლის გარეშე. ანუ ესე იგი მთავარი აი რაღაცა პრინციპზე რომ დავიყვანოთ, პრინციპი არის მთავარი ის რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ ჭყალებში ისმოდეს ბუნების ხმა, ხო? ზუსტად. და უნიკალურობა. არაფერი ჩამატო, არაფერი ამოაკლო. ეს არის მთავარი პრინციპი, ხო? ბუნებრივი. მაგრამ აი ეს წითელი ხაზი დაუშვათ ახლა ჩვენ არ ვაყენებთ ბუნებრივ ღვინოს ველური ბაზისგან, ხო? სადღაც მაინც ადამიანის ინტერვენცია, ადამიანის ჩარევა მაინც არის. აი როგორ ხვდებით სადგადის თავის დროზე? მან კიდევ ეს თქმა უნდა ეს კითხვა ყოველთვის იბადება ხოლმე ხა ადამიანის საერთოდ ჩაურეველი რა არისო ამას კითხულობენ. მაგრამ ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ კულტივაციაზე, ხო, ვენახის ან ხეხილის და ვენახის კულტივაცია ადამიანმა დაიწყო ათასობით წლის უკან. ანუ და აი ამ ეკოსისტემაში ამ ჩვენ ტერუარზე ვისაუბრობთ ალბათ, ხო? ადამიანი ნაწილია ბუნების და მან ეს გააკეთა. ანუ აქ ამას არ ვთვლი მე ჩარევად. ასევე ესე იგი იგივე თქვათ მაშინ ტრანსპორტირება ხდება ხანდახან, ხო? მარამდე ყურძნის თუ იქ შენ ამაში ყველაფერი ადამიანი ერევა იმდენად, რამდენადაც საჭიროა, რომ ეს ძირითადი პროცესები გააკეთოს. მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ღვინის დაყენების პროცესში არ ერევა. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არ ერევა ვენახის მოვლის პროცესში გარდა ორგანული და ბიოდინამიური მეთოდებისა. ამიტომ აი ეს უნდა გავუმეჯნოთ, რას ნიშნავს ჩარევა და რას ნიშნავს ადამიანის მიერ ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესებთან ერთად ცხოვრება და იმ მინიმალური აუცილებელი რაღაცების გაკეთება, თუნდაც არ ვიცი, გიდელის მოწონა. თქვათ დაუშვათ, ქვევრის რეცხვა. ხო, ეს ჩვეულებრივი პროცესია აუცილებელი. ახლა მახსენდება აი ნიკოლა ჟოლი წინაზეც ვახსენეთ და მაგათაც ბიოდინამიკოსი მეურნე, რომელიც ამბობდა ხოლმე, რომ მე არ ვარო მეღვინეო და ძალიან ხშირად აი რამაზის განმცემია მე მგონად მეღვინეს ერიდებიან ხოლმე, იმიტომ რომ მე ვარო ვენახის დამხმარეოთ, რაღაც ვენახის მეგობარიო ესე ამას, იმიტომ რომ ითვლება რომ თვითონ ავტორი არ არის, თვითონ არის რაღაც მედიუმი ბუნებასა და იმ ღვინის შემსმელს შორის, ხო? რაღაც ეგრე. ძალიან კარგად არის ნათქვამი რა. იგივე ვთქვათ ვენახს ეხმარები რითი რომ სხლავ, ხო სხლავ ვენახს ეუბნება. ესე იგი ჩარე ერევი. მე ვენახს იმიტომ სხლავ რომ ვაზს მივეხმარო, რომ კარგად გაიხაროს. იმიტომ კი არა ვსხლავ რომ გავანადგურო. ხო, აი ეს ახლა ამას რომ გავყვეთ ჩვენ ძალიან შორსაო, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეს ხლავს, რომ რაც შეიძლება მეტი იყოს. ეგეც არის, ხო? ანუ ესე იგი რაღაცა ოპტიმალური რაღაცა ზომიერება უნდა დაიცვა. ყველაფერში ზომიერება დასაცავი და აი ასე მივყვეთ რამაზ შენ რას მეტყვი? მე მგონი ხო, იცი რატო? მათ ხო მარტო არ არის იმის საკითხი, რომ დაუშვათ ეს არის სუფთა ყურძნის წვენი. ხო არის რაღაც манипуляცია, მაგალითად იგივე ინდუსტრიულ მეღვინეობაში, მაგალითად ტემპერატურული ზეგავლენა, ხო? იგივე ეს პასტერიზაცია, რაღაც მაგალითად გაცხელება, გაციობა ღვინის, რაც ბუნებრივ მეღვინეობაში არის თუ არ არის მიღებული. მან მე მგონი ცოტა ძალიან გაცხელებაზე არ არის ხა ლაპარაკი და ადუღებაზე დავუშვათ. ღვინისთვის აუცილებელი არის რაღაც ტემპერატურის შექმნა მისთვის, ამიტომ აკეთებდნენ სარდაფებს მიწის ქვეშ ან ისეთ გრილ ადგილებში, სადაც ღვინო სჭირდება გრილი და ბნელი ადგილი. დაგვინდეს და დადგეს და შეინახოს. და ახლა ტემპერატურის კონტროლს აქ იმით გააკეთებ, რომ სადმე გამოქვაბულში გააკეთებ
მარანს თუ შესაბამისად შეიძლება კონდიციონერი ღვინის დაყენების პროცესში. დაყენების პროცესში აი ხო არის მაგალითად ქვევრებზეც მილები, ჩაკიდება, ცივი პინულის და ასე შემდეგ. აი ეგ რამდენად ეგეც ხო რაღაცა ინტერვენციაა, ხო, ადამიანის ჩართვა. ინტერვენცია არის, კი ვიცი ბატონო, რომ ამაზე ზუსტი პასუხი შეიძლება არ არის, მაგრამ შენთვის პირადად არა, რა თქმა უნდა, ჩარევა არის. ჩარევა. რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ჩარევა არის იმისთვის, რომ არ გაფუჭდეს. ღვინო. ხლა ამას რითი გააგრილებ უბრალოდ მარტო ჩარევით თუ მაგალითად ისე გადაწყვეტავ რომ ურძენი დაწურო იმ კონდიციაში, როდესაც ის გრილია და არ არის ცხელი და ეგრევე პირდაპირ ვენახიდან სიცხეში მოტანილი, ნელ-ნელა წავა დუღილი, შესაბამისად ტემპერატურად მაღალზე არ აიწევს, ნუ ვინ როგორ რას მოიფიქრებს, ეს ახლა ნუ ზოგმა შეიძლება ხანდახან გამეგონია რომ ყინულით ჩაუშვა შიგნი გაგრილებისთვის, ან ჩაურია, იგივეა, აერაცია არის, ხო? და მე ვერ ვიტყვი რომ ეს რაიმე ისეთი ჩარევა რომ ეს ბუნებრივი ღვინის დაყენების პრინციპს ეწინააღმდეგებოდეს. იმიტომ რომ უბრალოდ ეხმარები ღვინოს რომ არ გაფუჭდეს. ახლა უბრალოდ რაღაც უბრალოდ ეს დავამატებდი რომ ეს პრინციპში ხდება ხოლმე უფრო ექსტრემალური კლიმატური პირობების დროს, თორე არ არის ძალიან ხშირად არ არის აუცილებელი ან გაგრილება ან უფრო ხშირად არ არის. ბუნებრივად მიდის დუღილი, ხო. ვახსენოთ რომ ჩვენ კიდე ერთხელ ვთქვათ რომ ბუნებრივი მეღვინეობა არ ითვალისწინებს კულტურული საფურის, მათ შორის განსაკუთრებით არა მხოლოდ ინდუსტრიული, არამედ ცალკე ხელოვნურად გამოყვანილი საფურის, ასე ვთქვათ, გამოყენებას დუღილის პროცესში და ამას გნებავთ სპონტანური ფერმენტაცია და ვთქვათ, გნებავთ ზოგი ველურ სეძახის და ზოგი ბუნებრივს და ამაში ძალიან კარგად ჩანს დამოკიდებულებაც, რომ ახლა ვიღაცები ველურ სეძახიან. და ვიღაცები დაუშვათ ბუნებრივს. ველურით სხვათა შორის. ხო, ეხლა ველური პირიქით, ხო, რაღაც ეკოსისტემას, ბუნებას უკავშირდება. ხო, აი მან ძალიან მაინტერესებს, რა ვიცი, ახლა თქვენ ამასთან დაკავშირებით გექნებათ ნაფიქრი და ეხლა მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ დაუშვათ აი ახლა ციცქას ფერმენტაციის დროს, რა თქმა უნდა, Sauvignon Blanc-ის ინდუსტრიული საფუარი რო გამოიყენო, აბსოლუტურად წაშლი იმ თვითმყოფადობას, რაც აქვს ხო ამ ჯიშს და ტერუარს და ასე შემდეგ, მაგრამ მე ძალიან ხშირად აი მომისმენია მაგალითად ენოლოგების, სომელიების აზრი, რომ აი გამოიყვანეთ თქვენ თვითონ საფუარი და თქვენ თვითონ წარმართეთ დაუშვათ ფერმენტაციის პროცესი. აი რას ფიქრობთ ამაზე? მაღაზიაში ნაკლით საფუარს აჯობებს, როდესაც თავისი ტერორიდან მიღებული იქნება, მაგრამ ჩვენი პრინციპების ამბავი არ არის. იმიტომ რომ ბუნებრივი ღვინო არის ბუნებრივად დადოღებული, ანუ სპონტანურად თუ ველურად, რასაც ვეძახით და თუ ჯერ ერთი შენი საფუარი რომ გამოიყვანო შენ, აი შტამი აიღო ის თავარი ამბავი რაც არის, რომელიც დომინირებული გახდა, ხო? იმან რომ იმუშაოს ის თავისი ვენახიდან მოყოლილი უნდა მოუსპო იმას. ანუ ისინი უნდა განადგურო ჯერ რომ ამან იმუშაოს, მარტო ამან იმუშაოს. ესე იგი მაინც ხო თუ ისე ჩაასხი შეგნი არაფერი აზრი არ აქვს. ხო, მიკროორგანიზმების მოსაკლავად გასაგებია. ხო. ანუ ის ბუნებრივი პროცესი უნდა მოკლა რომ გავშალოთ, ხო? ანუ გოგირდით ალბათ, ხო? ხო, თუ გინდა რომ მაინც და მაინც აი ამ შტამმა წაიყვანოს დუღილი, მაშინ ჯერ ისინი უნდა განადგურო რაც მასში არის და შემდეგ უკვე უნდა ამბატო ეს. და უკვე თავშივე ეწინააღმდეგება. პირდაპირ ჩაასხა არც არაფერი აზრი არ ექნება სავარაუდოდ. შეიძლება იმუშაოს, მაგრამ ნაწილობრივ იმუშავებს რა. ისე აქვს ვინმეს გსმენიათ, რომ თუნდაც არაბუნებრივი მეღვინე საქართველოში რა თავის გამოყვანილი საფუარი ეს შეთაშურის საკმაოდ ადრე ბაბუაჩემის დროს მე მახსოვს აკეთებდნენ ხოლმე ასეთ რაღაცას, რომ თქვა დაუშვათ ვენახიდან რთველამდე, თავარ რთველამდე 2-3 კვირით ადრე თქვა მოკრიფავდნენ თქვა 100 კილოგრამს, ან რაღაც 200 კილოგრამს, ცალკე დაადუღებდნენ და ის რო იყო უკვე დაახლოებით რაღაც სპირტიანობა, თვითონ ახლა გემოთი ხდებოდნენ თქვა 9%, ამ დროს უკვე სხვა საფუარები თქვა უმეტესობა არის უკვე მიძინებული და წარმმართველი გამარჯვებული საფუარი ან ერთი ან ორი სახეობა და მე ამას ასხამდნენ უკვე
ასეთი უკვე თავალი რთველის დროს როგორც წვენში. დედაც ასე იყენებდა. როგორც დედას ასე ხო, იყენებდნენ და ამ შემთხვევაში რა ხდება უყურეთ ჩვენ თუ საუბრობთ სპონტანური დუღილი გვინდა ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე რომ როგორც წეგან თქვით და ბევრჯერ გითხრამს რომ ვენახში არსებული ყველა მიკროორგანიზმმა მონაწილეობა მიიღოს ღვინის დუღილში ამ შემთხვევაში ამას რომ უმატებდნენ იქ უკვე ეს შეესეოდნენ ეს ძლიერი საფუვრები და ესეთ სუსტ საფუვრებს რომლებიც ისედაც სპირტის 3%-იანი ან თქო 4%-იანი არსებობის შემთხვევაში უკვე ისედაც იძინებენ ან კვდებიან იმათაც აღარ აძლევს დუღილის საშუალებას თუნდაც ის პირველი 3% სპირტიანობის და ამ დროს რო გადახედოთ თანამედროვე ბოლო 15 წლის განმავლობაში სამეცნიერო გამოკვლევებს იმდენს ნახავთ რომ თურმე ეს ზოგიერთი ველური საფუარი სანამ 4%-მდე მივა სპირტი ღვინოში იმდენ სიკეთეს ადლევს თურმე ღვინოს და ამას უსპობ რა ფაქტიურად შენ აი ასეთი ტიპის თუნდაც სახში გამოყვანილი გულისხმობა უფრო კვებითი ღირებულება თუ აი არომატული გემოვნური ორგანოლეპტიკური ბევრი რაღაცა რა გასაგები ბარემ მაშინ ისიც ვახსენოთ ხა ალბათ ბევრი ისეთი ადამიანი გვისმენს ვინც მაგალითად არ იცაგერ რამას მახსენა რომ რაღაცა ათობით დანამატია სხვადასხვა ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფუნქციით დაშვებული, ეს ლეგალურად დაშვებული ინდუსტრიულ მეღვინეობაში და რა ვიცი, შეიძლება პატარა მარანმაც გამოიყენოს ეს დანამატები. როგორიც არის, რა ვიცი, დაუშვათ გემოს, ესე ვთქვათ, სტაბილიზატორები, შემნახველები, ასე ვთქვათ, რომ არ გაფუჭდეს ღვინო, დაუშვათ, მაგრამ გარდა ამისა, არა უბრალოდ იმისგან დასაცავი რო არ გაფუჭდეს, არამედ გემოს შემცვლელი სტრუქტურის შემცვლელი მჟავიანობის მარეგულირებელი გემოვახსენეთ ხო კი ფაქტობრივად აი ამ მანიპულირებით შეიძლება ვთქვათ რომ აი მთლიანად იცვლება ღვინო და ის აღარ რჩება იქიდან ბუნება ანუ ეს რაღაცა მეღვინის ხელწერა რჩება მე ვფიქრობ რომ ეს ესეა ტანინები გამოვრჩა კიდე ხო ესე იგი აბსოლუტურად სამწუხაროდ დღევანდელი რამაზ მახსენა რაღაც 200-მდე და შეიძლება კიდე მეტი ზოგ ქვეყანაში დაშვებული ომრობი ასეთი ტიპის საინტერვენციო სუბსტანციები რა ასე დავარქმევდი და პრაქტიკულად შეუძლიათ შექმნან ღვინო თითქმის შექმნან ღვინო ისე რომ არაფერი კავშირი აღარ ექნება მას შემდეგ არც ტერუართან ყურძენთან და ყურძენთან შეიძლება გქონდეთ მაგრამ სრულიად სხვა ორგანოლეპტიკა, სხვა ხასიათი, სხვა ენერგია, ესე იგი ტერუართან კავშირი აღარ აქვს. ანუ ის არის ასე ვთქვათ, აი როგორც ხო ძალიან ესეთი მარადიული ოპოზიცია, ბუნება versus კულტურა, ხო? აი ეს არის, აქ ბუნება ალბათ აღარ არის, ხო? აფშოში არ არის ფაქტიურად ბუნება, აფშოში, იმიტომ რომ ჩვენ გადავალ ვიტყვი კიდევ ტერუართან დაკავშირებით, რა ვიცი თუ მან მივდიოდით. მან მივდიოდი, მივხვდი ხო ბარემ ბარემ კითხავ ტერუარზეც. კი, კითხავ? აი, ბარემ თქვა. ხო და ტერუა, ესე იგი, ანუ რა არის ტერუარი, ხო? ტერუარი არის მთელი ეს იმ კონკრეტული ადგილი, სადაც თქვა ვენახი გაქვს, იმისი მთელი სრული ეკოსისტემა, ფლორა, ფაუნა, ნიადაგი, კლიმატი, ექსპოზიცია, ადგილმდებარეობა, საფურები. ხო, ის მთელი მიკროორგანიზმები და საფურები, რომელიც ჩემ ღვინოში მაშინ გავაგზავნე, რა ქვია, ესპანეთში და გენეტიკური ანალიზი გავუკეთეს სეკვენირებით და ღვინოში ჩემსაში დაახლოებით 200-ზე მეტი, 220, 230 სახეობის საფუარი აღმოჩნდა. რომელმაც ყველამ მიიღო მონაწილეობა. აი ეს მთლიანად ეს არის ეკოსისტემა და პლუს ამას ადამიანის ნაწილია. ხო, ამისი. და რაც მეტს ჩაერევა ადამიანი, ანუ ხო, უკაცრავად, ესე იგი, და შემდეგ უკვე ღვინო როცა სპონტანურად დუღს და აი ამ ვენახიდან წამოსულია, ის არის პირდაპირ მისი შვილი რა, მისი პირდაპირ წარმომადგენელია, პირდაპირ კავშირი აქვს მასთან. რაც უფრო მეტს ჩაერევა ადამიანი, შორდება ეს ღვინოსო აი ამ ბუნებას. ტერუარსაც მოშორდება, ბუნებასაც მოშორდება და საერთოდ არაფერ შუაში არ იქნება არჩენ ვენახთან და არაფერთან. არა და სინამდვილეში პრინციპში ახლა თითქოს აი ინდუსტრიულ ღვინოსაც ეგ მაქსიმა აქვს, ხო, რომ აი თითქოს რაღაცა ბუნების პროდუქტი უნდა იყოს და
მოსავალს, რაღაც უნიკალურობას, ტერუარს, თითქოს უნდა კონდეს იქაც მნიშვნელობა, მაგრამ ალბათ ძალიან რთულია ეგეთ შემთხვევაში ამის შენარჩუნება, ხო? რა ვიცი, და მით უმეტეს ალბათ დაზიანებული და ძალიან უხარისხო ყურძენზე როცა არის საუბარი, არანაირი ასეთი ჯაჭვი, ან თქვა რაღაცა დამაკავშირებელი ტერუართან, ვენახთან, ადგილწარმოშობასთან, სხვადასხვა კაი სიტყვაა ეს ქართულში, ადგილწარმოშობა. ადგილწარმოშობასთან აღარა აქვს ემოგვინოს რა. ანუ რა პრინციპში რაღაცნაირად ის თემა რო შევაჯამოთ, რაღაც უფრო ფილოსოფიური, ესე ვთქვათ, შეხედულება ამ საკითხის შესახებ, ბუნებრივ ღვინოს, ბუნებრივი, იმიტომ კი არ ქვია რომ ყურძნის წვენის გამზადება, არამედ იმიტომ რომ ბუნებას აირეკლავს, ხო? რაღაც ეგრე გამოდის რა და შეიძლება რაღაც კარგი ნათქვამია. ხო, რაღაც შეიძლება სხვა ღვინოც მზადდებოდეს ბუნებრივ, ესა ყურძნისაგან, მაგრამ ის ბუნება აღარ არის რა იქ. და ჩვენ სწორედ ამაზე ვაკეთებთ აქცენტს, რომ ღვინო არის ბუნებრივი, ანუ ბუნების შვილია, ბუნების სახეა რა. რამაც ახლა ეს მოძრაობა ბუნებრივ ღვინოში და ისტორიაც მოვყვეთ მერე საქართველოშიც და გარეთაც, იმიტომ რომ შენ ძალიან კარგად გახსოვს ეს ამბები, ამის მონაწილე ხარ და უბრალოდ ჯერ მაინტერესებს ეს არის აბსოლუტურად სხვა ხედვა დაწყებული არც ღვინის სტილიდან მისი შეფუთვით, არ ვიცი, ამაზეც ვილაპარაკოთ, არ ვიცი, ეტიკეტი იქნება, ბოთლის ტიპი, ჩაჩი, აი ყველაფერი არის აბსოლუტურად განსხვავებული რა იმისგან, რასაც კლასიკური მეღვინეობის ეს იყო ხო რაღაცა კლიშეები. და სტილისტურადაც ხო ღვინოები შეიძლება რაღაცა ტიპის ღვინოები მაშინ ძალიან შეიძლება არ ითვლებოდა ისეთ ხარისხიანად კონკრეტული ჯიშები და კონკრეტული სტილი რაღაც მსუბუქ თუ რაღაც ისე ადვილად დასალე ღვინოთ ითვლებოდა, მაგრამ ბუნებრივ ღვინოში მაგათად როზე ხა უცებ გამახსენდა ან მსუბუქი წითლები, არ ვიცი, ხო რაღაც გამე ბოჟოლედან რაღაცა ძალიან არ ითვლებოდა, სერიოზულად არ უყურებდნენ. მოკლედ და აი ბუნებრივ ღვინოში საკვანძო ის მიეცა. რა, აი მაგ სტილისტურად რო ვისაუბროთ მაგაზე, აი როგორ შეიცვალა ბოთლის. მოდი ჯერ თვითონ ღვინის შინაარსიდან ვთქვათ, შემცველობიდან და ჯიშურობიდან და სტილიდან მის ვიზუალამდე. ბუნებრივი ღვინის მოძრაობა დაიწყო საფრანგეთიდან, ხო? 20 საუკუნეში და ეს წამოვიდა იქიდან, რომ მაგალითად იგივე ლაპიერი, ჟუშოვე, ვინც ამ მოძრაობას თავსაფუძველი დაუდო, მივიდნენ იმამდე, რომ აი მაგალითად ლაპიერი თავის მიერ დაყენებულ ღვინოს ვეღარ სვამდა. თავის კაგას თავის მარნის ღვინოს ვეღარ სვამდა, იმიტომ რომ იმდენად იყო ქიმიურად ის დაბინძურებული, თქვა და სხვა ჯერ კიდე იგივე ვენახიდან და მე უკვე მარანში ისეთი წესით დაყენებული, როგორც ნუ თქვა იქ ენოლოგიური წიგნები გვასწავლიან. ერთ დღეს დაფიქრდა და თქვა, რომ რაღაცა უნდა დაუბრუნდე მაგალითად ან მამაჩემის ან პაპაჩემის ამბავს, როგორც ის შვებოდა ისე და ეკენ წამოვიდა ეს მოძრაობა. შესაბამისად მე თითქოს მე რაღაც ჰიპსტერული მიმართულება მიიღო და გაუჩნდნენ მიმდევრები ჯერ საფრანგეთში, მე ირგლივ ევროპაში და ნუ ბოლო ჩვენც. ჩვენ არ ვიცოდით რას ნიშნავდა ბუნებრივი ღვინო. პრინციპში ბუნებრივი იყო ისედაც მამაჩემი. ხო, ის ბუნებრივი იყო. მაგრამ მე გავიგეთ რომ თუ ასეთ სახელი ქვია, იმიტომ რომ ღვინო უნდა იყოს ბუნებრივი, რა თქმა უნდა, რა უნდა იყოს, ხო. ჩვენც გავყევით ამ მოძრაობას და რა ვიცი, აი რაღაც თავიდან 2-4-6-8 ადამიანი ვიყავით და ეხლა უკვე მარტო ასოციაციაში 100-ზე მეტნი ვართ, 120 თუ რაღაც წევრი ვართ. კიდე არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ბუნებრივ ღვინოებას მისდევენ, უბრალოდ ჩვენი ასოციაციის წევრები არ არიან, იქ სხვა რაღაცებს აფუძნებენ. აი მოძრაობა მიიღო ისეთ ხასიათი, რომ ბევრი გადმოერთო. ანუ ზოგმა საერთოდ თავიდან დაიწყო, სულ თავიდან ბოლომდე ბუნებრივი ვენახი აქვს. მაგალითად ზურამ რო გააშენა, იმის ვენახს არავითარი სხვა რამე პრეპარატი და რამე არ უნახავს.
თავიდანვე, ხო, რაც ორგანული მეთოდებით არაა დაშვებული, ზოგს ჰქონდათ ასეთი ვენახები, უკვე ძველი ვენახები, რომლებიც თანათანობით გამოიყვანეს. და გაუჭირდა ცოტა, ხო? თავიდან რა თქმა უნდა უჭირს, მაგრამ მე ნელ-ნელა ვენახე ესეთი ჭკვიანი და ძლიერი მცენარეა, რომ შესაბამისად თუ მოეპყრობა ადამიანი ის 100 წელზე მეტ ცოცხლობს და იძლევა მოსავალს თუ დაცებრურად არ მიუდგები. ეს ქართული ამბებიც მაინტერესებს როგორ იყო თავიდან ეს მე მახსოვს ახლა შენი ამბავი, იმიტომ რომ მე ამაზე დამიწერია კიდევაც და ეს როგორ აღმოჩნდა შენ მარანში ეს ნაცუში მამურა და ეს იაპონური slow food-ის ორგანიზაცია და ეგ რომ მოყვე მე როგორ გაიხსნა იგივე სოლიკო ცაიშვილის შემთხვევაში იქ იყო ლუკა გარგანო ჩემ შემთხვევაში ასე მოხდა რომ უღინოს ჩვენ ყოველთვის სულ ვაყენებდით მეც მამა ჩემიც და იმის მამაც და იმის მამაც მე ვინახე ხალხათა იყო ცნობილი ჩვენი გვარი და ჩვენი საბიძაშვილო მთლიანად ირგვლივ ვინც ცხოვრობთ და ერთ დღეს ჩემმა მეგობარმა მოიყვანა თავისი სტუმრები იაპონიიდან ჩემთან მარანში და ხვინო რომ მამა ჩემმა გახსნა ეს ჭური ესე იგი და მაშინიც ძველებურად ჰქონდა ეს აყალ მიწით და რაღაცით და ესეც და შეღამებული იყო ხო ეზოში გარე ჭურები კი და როცა ესე იგი გახსნა ეს ჭური მოხადა ჭური მე შევიტყვიან უკვე შეღამებული იყო დააგვიანდათ მოსვლა და ამოვიღე ჭიქა და მივაწოდე და გასავსავ ხელები მან რომ არა იმას ეგონა რომ რაღაც წუმ მიწაში დადგარი წყალი ამოვიღე არ იცოდა საერთოდ ქვევრი ის 2002 წელია არავინ არ იცოდა მაშინ ხო ქვევრი ხო და კარგი მეთქი და მე და მამა ჩემო რომ დავლიოთ მე გამოუწიეთ ხელია ერთი რა არის უი ყოფილა რაღაცა და თურმე ეს კალბატონი აღმოჩნდა ცნობილი ესე იგი ეგრეთ წოდებული ეს food writer-ებს ვეთახიან ქართლას რა ქვია კულინარიული წერილები და დიდი სტატია დაწერა საქართველოზე მათ შორის ერთი ამბავი ჩვენც ვიყავით ნუ სპეციალურად მოვიდა მეორე დღეს რომ რადგან ხამე იყო ფოტოები არ ვარგებ და კიდე მეორე თავიდან გავაკეთეთ იგივე პროცედურა და ეს აღმოჩნდა ესეთ საერთაშორისო ორგანიზაცია Slow Food-ის თანამშრომელი იაპონიიდან და მან მისწერა იმათ იტალიის სათავო ოფისში ამათ რომ იპოვა რაღაც საინტერესო პროდუქტი მე იმათ იქ მიმიწვიეს და ნუ აქედან დაიწყო ჩემი ამ საქმეში არსებობა მე რადგან ამ ამბავში ვიყავი იქ პროექტი მოვამზადო თვითონ იტალიელებმა მითხრეს და მოძებნე გადავაწყდი რაღაც ძებნაში სოლიკო ცაიშვილს მაგან არჩია კახეთიდან წარმომადგენლები რამდენიმე 5 იყვნენ მე მგონი მე იმერეთიდან ავარჩიე მე ნელ-ნელა გურია და სამეგრელო და ამბავით შემოგვიერთდა და აქედან დავიწყეთ რა ეს ამბავი და მე მოხდა ისე რომ ქართულმა ღვინომ პრინციპში ნატურალური ღვინეთ ძალიან გაითქვა სახელი და ეხა თუ რაღაცა კონკრეტული მეებზე წარმატების რაღაც იმებზე დაუშვათ იგივე საუბრობდი ჩვენ ნომა რომელიც პირველ რესტორნად სახელდებოდა ბევრი წლის განმავლობაში ჟურნალი რესტორნის რეიტინგით ნომაში იყო ქართული ღვინოები ბევრი წლის მანძილზე მათ შორის შენი ღვინოები და რა ვიცი, მაგრამ ბევრი ისეთ მნიშვნელოვან ადგილას, სადაც მისი დამფასებლები მიდიოდა. თავიდან ყველაფერი, აი ჩვენთვის ყველაფერი დაიწყო იტალიიდან. იგივე სოლიკომ და იეგომაც პირველად ვინც გაიტანეს ღვინოები, მაგათაც იტალიელებთან დაიწყეს, აი ლუკა გარგანოს ველიერი ფირმა, უჯდესი საქმე აქვს გაკეთებული ქართული ღვინის პოპულარიზებაში. შემდეგ ნელ-ნელა ჩვენც გავყევთ, ანუ იტალიელები ისეთი ხალხი არიან, რომელსაც ჭამადასმა არ ეშლებათ რა და აი წუთში ჩაეჭიდნენ, მიხვდნენ, რომ აი ეს რაღაც საინტერესო პროდუქტია.
რაღაცები დაწერეს, რაღაცები გადაიღეს, მერე უკვე ამ იტალიელებს სხვა ქვეყნებიც შემოუერთდნენ და დღეს უკვე სხვადასხვა ქვეყნებში ვართ უკვე წარმომადგენლები, ზოგან ერთად იგივე იმპორტიორი ყავს, ზოგან სხვადასხვა. აი ეს გრძელდება, რა ვიცი, ვიზრდებით მე მგონი თანდათან და ეს ძალიან კარგია. ზურა, რა არის ძალიან ხშირად არის ხოლმე ეგეთი რაღაცა სტერეოტიპი, რომ და ალბათ ამას რაღაცა ლოგიკური საფუძველიც აქვს, რომ ბუნებრივი ღვინოს ბევრი ადამიანი ამბობს, რომ რაღაცა დაავადებებთან არის დაკავშირებული. იმიტომ ხა ნებისმიერი, რა ვიცი, კომპოტიც ბუნებრივი რო დადო ნატურალური, მალე ფუჭდება. უფრო მეტი შანსია, რომ დაუშვათ რაღაც სტაბილიზატორების გარეშე ტყემალი აგიმძაღდეს, ვიდრე დაუშვათ ან მაგალითად შეუწამლავი ვაშლი უფრო მალე დაგილპეს და მეტი ჭია ყავდეს, ვიდრე რაღაცა ცვილში ამოვლებული, ხო? და ანუ რაღაცა მძიმედ დამუშავებული. რა თქმა უნდა, ბუნებრივი ღვინოც მოწყვლადია, ასე ვთქვათ, სუსტია ძალიან და მგრძნობიარეა. აი რა სიტყვაზე ეს ასე ვთქვათ კლიშე რამდენად არის მართალი, რა განაპირობებს და ეს მაინტერესებს. ნუ კლიშე პრინციპში მართლაც სუსტია, ანუ როდესაც ჩვენ დავთქვით სულ რომ ჩვენ ვართ ბუნებრივი მეღვინეები, ჩვენ ავტომატურ რეჟიმში ავიღეთ ჩვენ თავზე ის რისკი, რომ ჩვენ შეიძლება ხანდახან ღვინო გაგვიფუჭდეს რა. სწორედ იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყენებთ რაღაცა სტაბილიზატორებს, არ ვერევით ღვინოში, არ მართავთ პროცესებს დავტოვებთ ბუნებრივად და ნუ მე მქონია შემთხვევა რომ გამიფუჭდა რა ხალხ მაგალითად შარშან გამიფუჭდა ერთი თლიანი ქვევრი და ნუ ასე ხდება. რა თქმა უნდა ამაში უფრო მე ვარ დამნაშავე ჩემი ბრალი და არა ბუნების. იმიტომ რომ ეთყობა მე რაღაც ვერ შევქმნი სწორად იგივე ჰიგიენაში შესწავლა მომევიდა ასე შემდეგ. ბუნებრივი ღვინის დაყენება არ არის ადვილი. რთულია, იმიტომ რომ ანუ უნდა გრძნობდა ამას ყველაფერს, უნდა იცოდე ეს ძირითადი პროცესები, რაც უნდა გააკეთო. ჰიგიენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასე შემდეგ. შემდეგ, როდესაც უკვე აი გამომივიდა კარგი ღვინო, გავსინჯეთ მე და რამაზმა თქვა, ჩემი ღვინო და მართლაც კარგია. და ასე ვაკეთებ ხოლმე, ანუ ჩამოსხმის წინ სანამ ბოთლში ჩამოვაცხამ. როგორც წესი, ჩემი მეგობრები მომყავს, ყველა ღვინოს სინჯავთ და ჩამოვაცხა თუ არა. და ჩამოგვიცხია კარგი ღვინო და მე შენახვის შედეგადაც ცუდად შეინახეს და მოწყვლადია რა. გრძნობიარეა და გაფუჭებულა. ანუ არის ეს მართლაც არსებობს. მაგალითად სითბოში შეინახა. სითბოში შეინახა მაღაზიაში, ან თქვა ბარში, ნუ არ მიაქციეს ყურადღება, ხა უდევთ გამთბარ ოთახში 25 გრადუსზე, ხლა ნუ 25 გრადუსს აიტავს ბუნებრივი ღვინო, მაგრამ თქვა ერთი დღე, ორი დღე, ერთი კვირა, მაგრამ შენ რო ორი თვე გიდევს, ხო? იმიტომ რომ მიჩვეულია ბევრი, რომ არ ფუჭდება ქარხნული ღვინოები ეგეთ სიტუაციაში რა. ასე რომ ეს ამ თვალსაზრისით ეს სწორია. მეორე მომენტი ის რომ ეცი რა, როცა ღვინო ოდნავ თქვა ამაყოფილა ზადია გზედმეტი ან ქროლავი აქვს, ან თქვა რაღაცა ესეთია. მე იმას ბოთლში არ ვასხამ და არ ვყიდი რა. იმიტომ რომ ბეთონ არ მომწონს. ეს ძალიან ეთიკური საკითხი და ხო, იმიტომ რომ რატო იცი რაღაცა ასე ჯობია, ნუ რატომ უნდა გავყიდო, შენთან არ მოგწონს ეს ღვინო და სხვასთვის მოეწონა. სხვასთვის მოეწონა, პირველი შენ ხარ ფილტრი, ხო? შენ თუ თან მით უმეტეს თავი მოგაქვს ადამიანს, რომ ბუნებრივი ღვინოა და კარგი ღვინოა და თუ გაგიფუჭდა, რაც მოსალოდნელია. კონდე შენთვის ან არ კარგ გამოხადე, ან რავი რაც კიდე ეს ქენდა, ნუ გაყიდი რა. მე მესმის ეს ცოტა მტკივნეულია. მაგრამ ხდება ხო ბაზარზე? ხდება ბაზარზე რა თქმა უნდა. რომლებიც არის ზადიანი. აი, როგორ ფიქრობ რამას როგორ უნდა დავიცვათ თავი, დავუშვათ ახლა გასაგებია რომ მეღვინემ უნდა
არ ვიცი, ახლა თუ პირდისპირი კომუნიკაცია აქვს დაუშვათ ადამიანთან, ახლა შენთან სახლში მოვიდა ადამიანი და ეტყვი რომ ეს ცოტათი მაგალითად მქროლავი მეტი აქვს და რავი, გინდა გაგასინჯო დაუშვათ. ასეთ შემთხვევაში ეს ახლა ხუთფელი და ალალი ხო, აუცილებლად. ეს რა გვიქნია ეს ყველა. ერთმანეთის დახმარებაა. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხა რომ უშვებ დაუშვათ ექსპორტზე და რაღაცა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გარდა იმისა, რომ შენი მარნის საქართველოს სახელიც არის, ხო? რაღაც პერიოდი ძალიან ხშირად იყო ამაზე იმპორტიორებისგან, რესტორნების მფლობელებისგან, რომ აი საქართველოსთან იყო რაღაც გარკვეული რაოდენობა ზადიანი ღვინოები შედიოდა ხოლმე. აი რა ვიცი, მოწოდებები არ არის ხა ჩემი ისა რა ქვია ძლიერი მხარე და არ თქვენი ალბათ, მაგრამ აი რავი ვთქვათ, როგორ უნდა მოვიქცეთ მეღვინეები და როგორ უნდა მოვიქცეთ მომხმარებლები, რომ დაზღვეული ვიყოთ, რომ ეხა რაღაცა 60 ლარს რო გადაიხდი, უცებ არ შეგრჩეს თაგვიანი ღვინო, ხო? თაგვი ზადი არის, ვინც არ იცის და ესე იგი როგორი ამბავია, ვინც ბუნებრივ ღვინოს აყენებს და ის გული თუ დგება ვენახშიც და მარანშიც საქმეს. მე ვფიქრობ, რომ ის სპეციალურად არ გააკეთებს, რომ ზადიანი და რამე გაფუჭებული ღვინო ჩაასხას და ეს ხო ჯერ პირველ რიგში მის სახელზე მე ტყოლებს და იმის შემდეგ მე უკვე დანარჩენ ღვინოებზეც ხო, მაგრამ სავარაუდოდ ვერ ხდება. ამისთვის საჭიროა რომ რამე ერთი დათო ჩიჩვასნაირი კაცი ერთი ორი მუშაობდეს რომ ადამიანს აი მე მაგალითად უამრავი რამე მასწავლა მასთან ურთიერთობა რომ სწავლა არის საჭირო რა აუცილებლად. და მილიონი ტრენინგებია ეხა ღვინის კლუბს ხონდა მე მგონი ზუსტად დავიჩიჩვას ტრენინგები კი დათო ხშირად გვეხმარებოდა ჩვენ თავიდან პირველი ნაბიჯებიდანვე ბევრი რამე დაავადების აღმოჩენა და ამბავი მაგან გვასწავლა თითქმის ასე გამოდის და იგივე სამანამ გიორგი გამათთან ქონა ღვინის კლუბი იყო იქ ვაკეთებდით այդ რაღაცებს ამიტომ ჩემი აზრით ვისაც უნდა რომ ბუნებრივი და კარგი ღვინო ქონდეს სავარაუდოდ აი ეგეთი რაღაც სწავლება ტრენინგი თუ რას ქვია უნდა გაიაროს უნდა მიხვდეს ზადებისა და ნაკლების აღმოჩენას და თქვენს გარჩევას და მის საწინააღმდეგო რაღაც მეთოდებს. ნუ როგორ რა უნდა გავაკეთოთ რომ ის არ გაჩნდეს. ადამიანი ყველა ჩვეულებრივი შეცდომებს ყველანი უშვებთ, მაგრამ მე უკვე როგორც არის რომ ამოწმებთ ერთმანეთის უძახით რა, იმიტომ რომ საერთოდ მაინც შენი ღვინისადმი მაინც სუბიექტური მიდგომა გაქვს და ან ზედმეტად გეშინია რაღაცის, ან ზედმეტად მოგწონს, ან რაღაცა და ესეთი ნერვოზის ამბავია, ხო, აი ეგეთი ამბავია და ამიტომ როცა სხვა ზღვის ღვინოს თუ სხვანაირად უდგება და ამიტომ ჩვენ ამისთვის არის იგივე ის გამოფენები, რომ ერთმანეთის ღვინოები ვსინჯოთ, იგივე ახალი ღვინოები როცა გამოგვაქვს, რომ აბა ერთმანეთს ვეძახით. ნუ აი ეგეთი რაღაცები უნდა ჩამოყალიბდეს და ნუ თქვათ არ უნდა იყოს ისეთი ამბავი, რომ რაღაც ბუნებრივი ღვინოა, ესე იგი კარგია. ეგეთი რამე არ არსებობს. ბუნებრივი როა კარგია, მაგრამ ის უნდა იყოს სუფთა. კარგი. გემოს და ხა არ უნდა ქონდეს რაიმე სხვადასხვა დაავადებას. ზოგიერთი ვერ აღიქვამს. ზოგ რაღაცებს მე ვერ აღვიქვამ მაგალითად, ზოგ რაღაცებს სხვას ვეკითხებით და ნუ ეგეთია ესე წყდება ეს ამბავი. სხვა შეიძლება ელის ფეირინგმა მითხრა ერთხელ რომ იმანაც სხვა მოიშველია რაღაცა ის იყო რომ ჩემო ერთმანაცნობა მითხრა რომ ბუნებრივი ღვინო ცალსახად ყველაზე კარგი ღვინოა, მაგრამ ბუნებრივი ღვინო ასევე შეიძლება იყოს ყველაზე ცუდი ღვინო. უამრავი გამოსინჯოს ეგეთი. ასე რომ, მაგრამ რაღაცა ასევე უამრავი არის. ეხლა მე მაგალითად გამოფენებზე საფრანგეთშიც რო ვიყავით ლუარას, უამრავი გამოფენა იყო რაღაცა ერთი კვირის ფარგლებში და ასევე ზერო კომპრომისი ან ამერი რაც საქართველოში ტარდება, რასაც ვინჯავ ხოლმე, კი, ზადიანი ღვინოებიც არის. მაგრამ ძალიან ბევრი ძალიან კარგი ღვინოა და ესეც ახლა მე მგონი რომ ცოტა გადამლაშებაა რომ ვთქვათ რომ აი ბუნებრივი ღვინო დაავადებული აღარ ვიტყვე ხა ეს ატრიბუტები რასაც ზოგჯერ იყენება ხოლმე ხო ეს რატომაც 2010 წელს საგურამოს სანერგედან მოგცეს რაღაც სხვადასხვა ჯიშების ღვინის კლუბს
სხვადასხვა ჯიშები, აი ცოტა რაღაცა ზოგი 5 ლიტრი გამოვიდა, ზოგი 20 ლიტრი გამოვიდა, სხვადასხვა ჯიშები, იმიტომ რომ გინდ გაინტერესებდა რა ხასიათები ექნებოდა იმ ჯიშებს, რომელიც არისხმებოდა და არც ვიცოდით, არც იყო ბაზარზე და აი ერთ-ერთ ჩვენ მეგობრის გიორგის მარანში დავაყენეთ, ზოგი ხელით დავწურეთ, ზოგი კი არა ყველაფერი ხელით დაიწურა, ზოგი ჭაჭაზე ჩავასხით, ზოგი უჭაჭოთ და ერთი კვირის უკან გავსინჯეთ ეს ღვინოები, ანუ 2010 წლის მოსავალი იყო მე მგონი. 2010-ის თუ სწორად მახსოვს, ხო? არც ერთი ღვინო არ იყო გაფუჭებული. ყველა ისინჯებოდა ძალიან კარგად, მხოლოდ ეცი 8 თუ 9 სხვადასხვა ღვინო გავსინჯეთ. ერთ-ერთს აღმოაჩნდა საცობი, რომელიც ეს ყველგან შეიძლება შეგხვდეს და ეს ხო, ეგეთი ამბავია, დანარჩენი ღვინოები ყველანი იყო ძალიან კარგად შენახული. ყველა ბოთლში იყო, ხო? ბოთლში იყო ყველა და მალევე დავბოთლეთ როგორც კი და დადუღდა და ანუ მითი იმისა რომ თქვა ნატურალური ღვინო, ბუნებრივი ღვინო, უნებრივად დაკნინებული და კონსერვატივის გარეშე რომ არ ინახება, არის მითი. თუ კარგია და ჯანმრთელია, ძალიან კარგად ინახება. თუ თავიდან მეაქვს რაღაცისკენ მიდრეკილება, მაშინ უკვე ეგ დავარგების თემაც მინდა გავშალოთ, მაგრამ აი ბარემ ზადებზე მოვრჩეთ. ყველაზე ხშირად რა ზადები გინახავს მაგალითად? აი რა არის ყველაზე გავრცელებული და საიდან მოდის? როგორ შეიძლება რომ დაიზღვიონ თავი ადამიანს? სამი ალბათ ძირითადი რა, ეს არის ესე იგი მქროლავი, ეს არის ცილური შემღრევები და ეს არის თაგვი. ხანდახან უბრალოდ თაგვი, ხო მე პირადად და ჩემს მეგობრებსაც ხანდახან თაგვი ცილურ სიმღრევაში კი ცილური გემოში ხანდახან გვეშლება ხოლმე რა და მაგრამ ორივე არ არის ასე ცუდ. ხშირად ერთად არიან ეგენი. ხო, ერთად არიან ხოლმე რა. მაგრამ ყველაზე საინტერესო რა არის, რომ ბუნებრივად ერთად ყველაფერია ხოლმე ძალიან. საინტერესო ის არის, რომ ძალიან ხშირად რამოდენიმე თვის მერე, ახლა შენც გახსოვს მე მგონი, ახლა ზერო კომპრომისზე გამოვიდანე ჩემი ღვინოები, თქვათ რაღაც 14 ნიმუში, იქიდან 6 ქონდა თაგვი. აგვისტოში მე რო გავხსენეთ ქვევრები კონკრეტული იყო ვაშლომს დემჟავას დროს ძალიან ხო და ხშირად ემართა ხო და კონკრეტული იყო ხო მე აღარ ჩანს უბრალოდ აღარ ჩანს ხო სასურველი იმაზე მაგრამ ხო იმიტომ ამბობენ რომ თაგვი არ ქრება მაგრამ პალაძე არ რჩება თუმცა მეორე აზრიც მაქვს მოსმენელი რომ არ არის ეგ თაგვი ეგ არის რაღაცა ცილური გემოები არ ვიცი ხა მაგდენი ნამდვილად არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ ბუნებრივი ღვინოს რაღაცნაირი თვით კურნალობა შეუულია რა ხოდაშორის იაშუკო აკეთებდა ხოლმე ეგრე აქედან ჩასულ ღვინოებს მთელი ერთ წელიწადი დებდა და მე ყიდი და იმიტომ რაღაცნაირად თვით კურნალობა უშვებს ხოლმე ხო აი რაღაცა იაპონელებს აქვთ ეს რავი ეს სამი ზადი რავი მე მგონი სხვა ისეთი ხშირი და ზურა საიდან მოდის ჯერს ერთი თაგვი ვთქვათ რა არის კი მაგას ვიტყვი თორე ხალხს ჭურჭლის გემოები და ობებიც ხო ჭურჭლის ობი იყო სულ პირველად ჩვენი პრობლემა იმიტომ რომ ჩვენ ვიყენებდით ძველ ქვევრებს და რომელიც იყო დასნებოვნებული უკვე იმ რაღაც სოკოთი რომელსაც იგი ხორებში გამჭდა ხო მუფა ეგრეთ წოდებული ხო მაგასთან ბრძოლა ვისწავლეთ უკვე გამორცვალეთ ქვევრები თავიდან გამოვსანთლეთ ან ჭურჭელი შევცვალეთ ან რაღაც გავაკეთეთ მაგრამ აი თაგვი არის მე მგონი ჩვენ დროს ახლა უკვე ყველაზე ისეთი რომელიც წარმოშობაც გვიჭრის მიკრობიოლოგიური და ინფიცირება აი რამდენ ვინმეს მიკითხავს გინდა საქართველოში გინდა საზღვარგარეთ ცნობილ მეღვინეებთან თავიდან ბოლომდე ვერავინ ვერ ამბობს რა არის ეს აი რომ დაგუგლო მაგალითად აიდან მოდის ან რა არის ერთ-ერთს ამბობს მეორეზე ერთმა მითხრა მე ეტიერი მითხრა ვერავინ ვერ აგიხსნის რომ მაგას რა არისო განებე თავი თუ გაგიჩდაო ესე იგი თუ ხანდახან შეიძლება წავიდეს იმიტომ რომ თუ ეს თანხლევია ეგრევე იმ მალოლაქტიკური დუღილის დროს თუ ესეთი ამბავია შეიძლება წავიდეს თუ დარჩა ეგ არის რა ანუ მორჩა ყოველში რამდენი ვეძებე აი რამდენი ვეძებე სულ აი სამეცნიერო ფურცლები იქნება თუ რაღაცა ხელოვნური ინტელექტსაც ვიყენებ ხომ რაღაც ესე იგი
არ არის რა, ესე იგი ბევრგად წერია, რომ ესე იგი უფრო ცნობილია რომელი ბაქტერია აქტიურობს, მაგრამ ძირითადი ესე იგი ეს უკვე არის შედეგი. ამ ბაქტერიის აქტიურობა შედეგი. ტრიგერი რა არის, ხო და ტრიგერი რა არის. ძალიან ბევრმა არ იცის. თუმცა ზოგადი ამბები არის, რა ხა ჰიგიენა, იქ რაღაცა ეს რაღაცები თქო უნდა არის, მაგრამ ეხლა მე ვიტყოდი რომ მაგალითად აი ისეთ ოჯახურ ღვინოებში ყველაზე გავრცელებული მქროლავია რა, იმიტომ ძალიან ხშირად თაგვით ოჯახურში, ხო, აი რაღაცა ვიღაცას რომ პადვალში დაუშვათ ეგრეთ წოდებული მქროლავი და თაგვი პრინციპში. ვუთხრათ რომ მაგალითად ადამიანებს რომ სახლისთვის უნდათ, ხა შეიძლება სულ არ უნდათ რაღაც კომერციული მიზნებისთვის, მაგრამ თავისთვის რომ სუფთა ღვინო დააყენონ, აი რა როგორ შეიძლება მაქსიმალურად აირიდონ თავიდან მაგალითად დაძმარება. მქროლავს რომ ვამბობთ, გულისხმობთ დაძმარებას. ხო, დაძმარებას. ჟანგბადთან კონტაქტის რაც შეიძლება მინიმიზაცია და ნაკლებად რა. კონდიციური ყურძენი რასაც პირველია მაღალი ხარისხის. სწორია, რა თქმა უნდა. ეს უნდა იყოს და მე უკვე თუღილის დროს უნდა ყურადღების დროზე შევსება ეს ამბობს რომ ჰაერთანაც შეიძლება ნაკლები კონტაქტი და სითბოში. და ხო, რა თქმა უნდა, ყურძენი უნდა იყოს მაღალი ხარისხის. სითბო არ უყვარს სითბო არ ახსენეთ, ხო. თუმცა არის შემთხვევები, როცა აი ახლა რაც გრამაზმა ჩამოთვალა. ეგ ყველაფერი შეიძლება იყოს და მაინც შეიძლება კონდეს მქროლავი. აი ესეთი რაღაცების ხდება რა. კი არის, ალადასტურს აქვს სხვათა შორის მიდრეკილება. მაგისკენ ჯერ ერთი გვიანი კრიფება იმ დროს სიცივე მოუსწრებს ხოლმე, ვერადუღდება ბოლომდე დაიტოვებს შაქარს, მე იქეთ გაზაფხულზე იწყებს და გაზაფხულამდე სანამ და იქ უკვე ის ცრის ბაქტერიამ დაიწყო მუშაობა და გადაიყვანა უკან მე ხომ ერთი და იგივე ძალისხმევას ვხარჯავ ალადასტურში და ციცქავში და სოლიკაურში როცა ალადასტურიდან სტატისტიკურად 2 წელიწადში ერთჯერ კარგი გამოდიოდა და ერთჯერ ფუჭდებოდა, მაგრამ თუ გამოვიდა ძალიან მაგარია. ძახშია ცხოველურია ხოლმე ალადასტური. და მე მიყვარს ძალიან, უბრალოდ ძალიან რთული ჯიშია და აი რაღაცა რო არ გამოვარტყას არ შეიძლება. არც ჩხავერი არ ჩამორჩება კაპრიზობაში და სირთულეში ისე მომენტ. ჩხავერთან არასოდეს. ჩხავერი ესე ძალიან მარტო დამილევია და შეანდა. ჩხავერიც ესეთია ძალიან ყველაზე აი ამ 14 ღვინიდან რა. ყველაზე მეტი პრობლემა მაქვს ჩხავერთან. სულ ჩხუბობთ რა. ჭიდაობთ. ეხლა მინდა რომ აი მაგ რაღაც ამ გემოს გაგებას ხო აქვს თავისი რაღაცა კულტუროლოგიური ახსნაც ხო რაღაც სხვა კულტურებში გემოები სხვანაირად გაიაზრება. ეხლა ჩვენ ვლაპარაკობ. მოდი დავასხათ შემდეგი ღვინო გადავედით ზადების თემიდან ჯვარიაქაურობას. შემდეგი ღვინო არის სოლიკოვრი. ჩვენ მეგობარს სოლიკოვს საპატიცემლად სოლიკოვრის მაგერად სოლიკოვ. პირველად მისი მითითებების მიხედვით დავაყენე 2011 წელს და ამის შემდეგ ყოველ წელს ვაყენებ. ანუ ჭაჭასთან ერთად დაკენებული. კლერტის გარეშეა, ხო? კლერტს არ ვიყენებ, რადგან ჩვენთან უფრო მაინც მწვანე კლერტია. ზოგი ნება. ნუ ეს როგორი მწიფეა. ესეც 2024-ია. ძალიან კაია. ახალი ღვინოა და როგორი შვენიერია რა. დაბრძენებულია. ნუ ჭაჭა, ანუ დედა ამას აკეთებს რომ ადრე კარგად იწმინდება ფერში. ნაკლებ პრობლემებს წარმოქმნის. თითქმის არასოდეს შემხვედრია ჩემ ჭაჭას დაგენებულ ღვინოში თავი, როდესაც ხანდახან დები უჭაჭოებში. და სხვათა შორის ჭაჭაც ბუნებრივი ფილტრია, ხო? შემღვრევა ყველაზე ნაკლებ ხდება ხოლმე ჭაჭაზე დიდხანს დავარქვა. ხო, ოღონდ არ უნდა იყოს ადრე ჩამოსხმული. ჭაჭიდან მოშორების შემდეგ ჩემი შეტყობით რამოდენიმე თვე მაინც უნდა იყოს. კიდე დამჯდარი. სანამ ჩამოისხმება. ხო, აი ამაზე ვსაუბრობდით ახლა წეღან რომ არ უნდა გავუშვათ ღვინის მომხმარებლამ და ისეთი ღვინო რომ
რაღაცა ჩვენ თვითონ არის შეიძლება არ მოგწონს ან რაღაცა შევნიშნეთ რომ თლათ ვერა ყველაფერი დაწყობილი და მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები რომ ხა არსებობენ იმპორტიორები განსაკუთრებით მაგალითად მე პირადად იაპონიიდან მინახავს ეგეთი ისა რომ მაგალითად თაგვზებს საუბრობდით და პატარა ხა ძალიან აგრესიულად გამოხატულზე არა მაქვს ლაპარაკი მაგრამ იგივე მქროლავი საერთოდ რაღაცა ადგილებში ცოტა ტრენდულიც გახდა. მე მყავს მაგალითად ერთი კანადელი ნაცნობი, რომელიც ბარში მუშაობდა ტორონტოში და იძახდა, რომ შემოდიოდნენ ვიღაც ტიპები და მეუბნებოდნენ, რომ რაღაცა წითელი გვინდა ცოტა მაღალი V8, ანუ მკროლავით რა. ან იგივე ეს იაპონიაში დაუშვათ საერთოდ არ აქვს პრობლემა იმ მცირედ თაგვთან. ნუ უმეტესობას ხა იქაც განსხვავდება ბევრის. აი რას იტყვით ამ კულტურულ განსხვავებებზე, იმიტომ რომ გემოც ხო არის კონვენციის საკითხია, ხო? ანუ გემო არის შეთანხმების საკითხი. ის რაც დაუშვათ, ხა სოტერნი სიდამპლის განკეთდება, ხო? და დამპალი, ასე ვთქვათ, კეთილშობილი სიდამპლეა, მაგრამ იგივე ჟურას ღვინოები, სადაც ოქსიდაცია არის. რა ვიცი, ხა უბიც ზადია, მაგრამ დაობებული ყველი და როკფორი და ესა არის ითვლება რომ პრემიუმ იმათ ითვლება ხო პროდუქტად. არ გიხარ. ხო, მაგრამ უყვარს ხალხს და რა ვიცი, ბევრი ისეთი რაღაც რაც ერთ დროს ზადად ითვლებოდა დაუშვათ ოქსიდაციური სტილი თუ არ ვიცი, სიდამპლისგან მიღებული, კეთილშობილი სიდამპლისგან ღვინოები თუ რაღაცა ეს რაღაც ეტაპზე არ იყო ესე ვთქვათ მიღებული, მაგრამ მერე გახდა ესე ვთქვათ ლეგიტიმური სტილი რა. აი ამაზე რას მეტყვა? ამას მოდი შენ დაიწყე და მე ვიტყვი, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი თემაა. აი საინტერპრეტაციო. ზოგიერთი თუნდაც იმპორტიორი ზოგიერთი არ აღიქვამს მაგალითად პრობლემად იმ თაგვსა და მკროლავს. კი ბატონო შემხვედრია ეგეთები. კროლავი ცოტა ზემოთ აწეული. ზოგიერთი ქვეყნის სამზარეულოს ისე უხდება, რომ მოსწოთ აზიურ ფერმენტირებულ საკვები. კი, იაპონურ სამზარეულოს უხდება, ჩინურ სამზარეულოს უხდება, მაგალითად კორეულს, ცხარეს იმას, აი ცოტა ამის აწეულის იმჟავე. თავი არაფერს არ უხდება, ეგ არ გვინდა. არც ობი არაფერს არ უხდება. ნუ ობიანი ერთი წიქას დავერ ხო რაღაცას. ნუ ყველი სხვა თემაა ეხლა. მინოში არა ის სხვაობზე ლაპარაკობს, ანუ ეზე დავარგებული. ეზე დავარგებული. ხო, კი. ხო და რა ვიცი, ჩემი აზრით ეგ არის, ზოგიერთ საერთოდ არ აქვს მაგის პრობლემა, მაგრამ აწეულ მკროლავიან ღვინოს ვერც გავიტანთ აქედან ჩვენ, იმიტომ რომ ჯერ თავიდან ლაბორატორიაში ჩავაბაროთ, იქ თუ მკროლავი აწეულია, ერთ-ერთ ყველაზე პირველი მაგას უყურებენ, всё, ღვინო დამთავრებულია. ანუ ხა შენ მაგალითად ყავს იმპორტიორი, რომელიც თანახმაა, რომ წაიღოს ეს აწეულ მკროლავიანი ღვინო, კი, მაგრამ მიშრდება, მაგრამ კანონი გიშლება. კანონი საქართველოს კანონი არ გიშლებს, ხო, არა. არ გიშოს, იმიტომ რომ დადგენ კანონში კაფეოთ წერია, რომ რამდენი უნდა იყოს მკროლავი, რომ გაყიდვა შეძლო. თუ იმას გადაჭარბებულია, იმ ღვინოს всё. ესე იგი კანონის მიხედვით აი ღვინო არის ესეთი რაღაც კონკრეტული ახლა რაღაცა ჩარჩოებში უნდა ჯდებოდეს რა, ანუ რამდენი უნდა იყოს ალკოჰოლი, განსაზღვრულია საიდან სადამდე, მაგალითად 7 გრადუსი რო ქონდეს ის ღვინოთ არ ითვლება. თუმცა ამერიკაში ითვლება მაგალითად. ნუ ეხლა საერთოდ იმაზე წამოვიდა საუბარი, რომ საერთოდ უალკოჰოლო ღვინო და ხო. ხა ამერიკაში 5-7 გრადუსიანი ღვინოები ძალიან შეიძლება იქაური კანონმდებლობა უშვებს და ჩვენი არ უშვებს. ჩვენთან არის ცხრის მერე, ხო, ცხრის ემოთა. თუმცა ჩვენი კანონმდებლობა, ღვინის აი მაგ კანონმდებლობა ევროპულთან არის პირდაპირ ევროპულთან. კი, იმიტომ რომ იქაც არის 1.2. თუმცა მოდი ვთქვათ, რომ ევროპულიც ძალიან კონსერვატორულია. რიგ ქვეყნებში შეიძლება მაგალითად. ახლა გერმანიაში და იმაში ჩრდილოეთის დაყენება ჩვენთან არ შეიძლება. ხო, აი, ой, მოდი ეს ვენახის თემაა, მაგრამ მე მაგაზეც იქნებ მოვასწროთ პატარა საუბარს. ზურა ამ თემასთან დაკავშირებით მაინტერესებს შენ გემოსთან დაკავშირებით რა სიტყოდი რა, თუ ქონდა სული რა რამე გეტყვა. კი, უბრალოდ გემოსთან მე უბრალოდ ჯერ ისეთი მეღვინე როგორც წესი ძირითადად აყენებს ისეთ ღვინოს, რომელიც თვითონ მოწონს, ხო, სწორია რა. თუ ცდილობს მაინც რა. ხო და მე არ მომწონს ეგეთი ღვინოები, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა შეიძლება
ესე იგი ეს 1.2 კი არა 1 და 3 ქონდა ჩხავერს ერთხელ მკლორავი არ ეტყობოდა საერთოდ და ძალიან სასიამოვნო იყო მაგრამ ესეთი შემთხვევები ძალიან იშვიათია და მე მაინც ფიქრობ რომ ანუ ტრადიციული და კლასიკური გაგება ღვინის გემოსი ჩემთვის ნიშნავს რომ არ უნდა კონდეს არც მკლორავი არც უბი არც თავი მით უმეტეს და ვერ წარმომიდგენია რომ თქვათ ეს რაღაცა კულტურულმა თქვათ ასე თქვათ განვითარებამ თუ თქვათ სხვა ცივილიზაციის თქვათ მოსვლამ ეს თქვათ შეცვალოს რა იმიტომ რომ ასე მგონია რა ხო ანუ ეს რაღაც უფრო ევროპაცენტრული ეს არის ხო ხა ჩვენ სვავდით საერთოდ რაღაცა სკელ ფაფისებურ ღვინოს ხო ანუ ადრე მაშინ როდესაც ეს სტანდარტები არ არსებობდა კაცმა არ იცის რა სტანდარტი მოვა სამომავლოდ ეს არ მოხდება მაშინ ამას ხელა ის უნდა რომ ესე იგი უნდა თან ხა ინდუსტრიები და მთელი სისტემები ამაზე აგებული მაგრამ მაგალითად ბრეტანო მიცესი საფრანგეთში ძალიან ტოლერანტობაა მის მიმართ ხო მიღებულია კი ჩვენთან ძალიან მეღვინეობის და მენოლოგიისგან ძალიან დიდ პრობლემას უყურებდნენ ბრედში. შემდეგ როცა ფრანგებს ან იტალიელებსთან ვიღაცებთან მე შეგვხვდა უკვე ურთიერთობა და ამბავი და საუბარი ისინი ამბობდნენ რომ ეს არის სადი, მაგრამ მისაღებია ზოგიერთისთვის საერთოდ არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ვერც გწნობს, არ აწუხებს, თუ გაწუხებს რამე, ხო, სხვა საკითხია და მაინც თუ არ გაწუხებს, არ ვიცი, მაშინ ესე იგი არ არის პრობლემა. შენთვის ყოველ შემთხვევაში. ძალიან ბევრ ქვეყანაში ფაქტიურად ძალიან ბევრში სამბრეტი არ უყვართ რა. და ნაკლებად იყიდება. მე მგონი მარტო საფრანგეთში არის უფრო საფრანგეთის და გარკვეულ დონეზე საფრანგეთი ხო ყველაფერი საწყისია ეგეთ იქიდან იწყება ღვინის რაღაც ახალი კულტურები და შესაძლებელია რომ ეგ მე გავწოვდეს ხო აი მაგაზე იყო ჩემი შემდგომ მიკითხვა რომ როგორ ფიქრობთ აი რაღაცა ეს მაგალითად კლასიკური სისტემები როგორც არის იგივე სეტის სერტიფიცირებული სომელიები ღვინის მაგისტრები ის ადამიანები ვინც აფასებენ ღვინის ავკარგიანობას ხო და ვის სიტყვასაც მაგალითად წონა აქვს ძალიან ბევრი თვალში ხა ეს რობერტ პარკერის რაღაცა რეიტინგების მიხედვით მთელი ინდუსტრია იყო აგებული ხო როგორ ფიქრობთ ახლა იცვლება აი ეს სისტემა ან ერთი მხრივ თუ ხდებიან ეს მსაჯულები უფრო ლიბერალურები იგივე ოქსიდაციური სტილის მიმართ თუ არ ვიცი რაღაცა იგივე არ ვიცი მქროლავის მიმართ თუ რაღაც სხვადასხვა რაღაცა წუნის მიმართ იმის ხარჯზე რომ მაგალითად ჩანს რომ ძალიან კაი ღვინოა მაგრამ რაღაცა პატარა ზადი აქვს დაუშვათ ან დაუშვათ კიდე მაინტერესებს რომ ისევ ეს ხალხი ქმნის ტონს ბუნებრივი ღვინის სფეროში თუ საერთოდ არ აქვს მაგალითად ავტორიტეტების და განათ ამ საკითხში წიგნიერი ადამიანების მითითებებს დაუშვათ დიდი მნიშვნელობა ანუ ჩვენ საუბრობთ ერთგვარ ტოლერანტობაზე კლასიკური სომელიების მხრიდან და მეორე მხრივ რამე ცვლილებები ხო ვინ განაპირობებს ასე ვთქვათ ღვინის ავკარგიანობის შეფასებას დღეს ბუნებრივი ღვინო ასე ჩემთვის რამაზეც დამეთანხმება რომ ბუნებრივი ღვინის ასე ვთქვათ ავტორიტეტობის თვალსაზრისით ჩემთვის რამაზია ავტორიტეტი და რამაზისთვის შეიძლება მე ვიყო ავტორიტეტი და ჩვენ როგორც წეგან თქვით ერთმანეთს ვასინჯებთ ამ ღვინოებს და რაღაც ესეთი გამოკვეთილი ავტორიტეტი რომელიც ვიცით რომ ბუნებრივი ღვინის რაღაც ექსპერტია და იტყვის რომ ეს კარგია და ეს ბუნებრივია მე არ ვიცი მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თქვათ რომ ჩვენი community ან ჩვენი ბუნებრივი მეღვინეობის საზოგადოება ასოციაცია მეგობრები ერთმანეთისთვის ვართ ავტორიტეტებით ამას ვეხმარებით რა და რაც შეეხება კლასიკურ სომელიებს ესე იგი კლასიკურ დეგუსტატორებს მე არ ამგონია რომ რაიმე რადიკალური ცვლილება მოხდა ღვინის ორგანოლეპტიკური შეფასების პროცესებში რა
ისე თითქმის იგივეა. გარდა აი ამ ზოგიერთი გამონაკლისად თქვა ზოგ ბრეტი თქვა და ზოგიერთის მისაღებია, ზოგიერთის არ არის მისაღებია. მაგა აი გეტყვი მოგაშველებ, მაგალითად თავიდან მახსოვს, რომ ქვევრის ღვინის მიმართ იყო ძალიან დიდი სკეპტიკური დამოკიდებულება და რაღაც უფრო ოქსიდაციასთან, დაჟანგებასთან იყო ასოცირებული და მერე რაღაც მომენტი იყო გარდამტეხი და ეს უკვე სტილიაო ამბობდნენ რა, ანუ ეს რაღაც ვალიდურიაო და ეს მომენტი მახსოვს. თუმცა მაინც რჩება ეგ, ანუ ეს სკეპტიკულიზმი მაინც არსებობს. რჩება, იმიტომ რომ ეხლა ქვევრის ღვინო თქვა ეგ 5-თვიანი, 6-თვიანი დაძველების ღვინოები არის ძალიან დაჟანგულები, რომელსაც უკვე გაწუხებს, არიან საშუალო დაჟანგულები და არის თქვა დაუშვათ ბევრად ნაკლებად დაჟანგული არურევს ბევრს და ბევრი ოქსიდაცია, ანუ ბევრი ჟანგბათან შეხება ფერმენტაციის დროს არ აქვს, ხო? და ეს აღთქმა უნდა, ესე იგი, ანუ ქვევრის ღვინო 5-თვიანი, 6-თვიანი დაძველების თუ ისეთი დაჟანგულია, რომ შენ უკვე გემოზე გაწუხებს, თავისთავად ცხადია, არ ჩვენთვის არ იქნება ეგ მისაღები და არც არავისთვის. ანუ გააჩნია ეს ამპლიტუდა რამ ხელაზე გადაიხრება. თუმცა გეთანხმებით ერთამეში, რომ აი ესეთი აი ამ უკვე ესე იგი სომელიები და დეგუსტატორები, ვინც არიან პროფესიონალები, რა თქმა უნდა, მე ვატყობ მათგან ცოტათი მეტ ტოლერანტობას ბუნებრივი ღვინის მიმართ. ამას ვატყობ. ცოტათი. ნუ ახალი სომელიებიც გაჩნდნენ, რომ ხო, ახლებიც გაჩნდნენ, ზოგადად. ვთქვათ, მარტო ბუნებრივ ღვინოებზე აქვთ აქცენტი გაკეთებული. არის რამე სკოლა, მაგალითად ახლა ვიცით, რომ კონვენციურ იმაში, სფეროში ეს არის სეთი WCAT, რომელიც ასე ვთქვათ, ზრდიდა აი ამ ქმნიდა ამ სკოლას და ამ სტანდარტებს და ბუნებრივ ღვინოში არის რამე მსგავსი ვორქსმენი. მე არ გამიგია, ხო, რაღაც ძალიან ბევრი სხვა სერტიფიცირებული სომელიები არიან, მაგრამ ბუნებრივზე ორიენტირებულები რა და ეგ არის, ანუ ახალი თაობა წამოვიდა ვიღაც, რომელიც თქვათ უფრო ორიენტირებული არიან ბუნებრივ ღვინოებზე და ბევრია ესეთი სომელიე, რომელიც ნუ თავისთავად უფრო ტოლერანტულად მოეკიდება ღვინოს, ვიდრე მაგალითად იგივე პარკერი, ხო? ხო. და ეგეთი ამბავი არის. მომხდარა ისეთი შემთხვევებიც, რომ ბუნებრივი ღვინოები იმათ ეგრეთ წოდებულ ასეულებში და იმაში მომხდარან ჩვეულებრივად, 90-ის ზემოთ ყოფილა ეგეთი შემთხვევებიც, ესე იგი იმდენად რა ვიცი, ტოლერანტობა არის აქ თუ რამე სხვა იგულისხმება. ჩვენ ხო ხედავთ ახლა მაგალითად აი იგივე ბუნებრივ ღვინოებს და იგივე ოჯახის ღვინოებს, რასაც თავიდან დავიწყეთ და სინჯავდით და აი დიპლომიან მეღვინეებს ვასინჯებდით და ეგ ცოტა ადრე უფრო კრიტიკული ამბავი იყო, შემდეგ უფრო ნელ-ნელა შენელდა რა თქმა უნდა და ზოგმა თვითონ დაიწყო მე ბუნებრივი ღვინის დაგენება და ზოგმა ქვევრი ჩააგდო და მოხდა, ანუ რაც ეცნაი პროცესია რა ეს. თან შეიძლება გაუმჯობეს თან. ბუნებრივი ღვინოებიც არის, ხო, ესაც არის. კი. ისწავლა, ხო, ისწავლა. და ძალიან ბევრი დამწყები იყო ბუნებრივ ღვინოში. რა, ვისაც ფორმალური განათლება ამ სფეროში არ ქონდა, მაგრამ მაგათგან ჩვენ ბევრი რამე ვისწავლეთ. ხო. და შესაბამისად მე ცოტა ალბათ იმათმაც ისწავლის ჩვენგან და კი. ასოციაცია ახსენა ზურა და აუცილებლად მინდა კითხო ასოციაციაზე, იმიტომ რომ საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს ეგეთ გაერთიანებებს? აი პირველი ისა ვახსენეთ, რომ ერთმანეთს უზიარებთ, ხო, ამ კომუნის წევრები, ასე ვთქვათ, და იღებთ რაღაც უკავშირს და რა საქმიანობს ასოციაცია და აი რა არის მისი მთავარი მისია, მიზანი და ეს ეს ძალიან დიდი თემაა ადამ. მოკლედ ვთქვათ. ასოციაცია არის ასე ვთქვათ გაერთიანება ყველანაირი დაძალების გარეშე ერთნაირად მოაზროვნე ადამიანების ღვინოსთან მიმართებაში. ბუნებრივი ღვინოსთან მიმართებაში და მე პირადად მართლა ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია რომ ამ ასოციაციაში ვარ ჩემს მეგობრებთან ერთად და ეს ასოციაცია არსებობს. მისი ჯერ ესეთი მიზანი არის თავისთავად ცხადია რომ რაც შეიძლება მეტი ბუნებრივი ღვინო იყოს საქართველოში. რაც შეიძლება მეტი
ბუნებრივი მეღვინე და ორგანული ან ბიოდინამიური მევენახე იყო საქართველოში. და რაღაცნაირად გვინდა და ვცდილობთ რომ აი აქ ვიყოთ ფლაგმანი რაღაცა აი აქ გვინდა ჩვენი სურვილი რამდენად გამოგვდის ხო არ ვიცი მაგრამ ჩვენი სურვილი არის რომ რაღაცნაირად ეს მიმართულება საქართველოში გავითარდეს და თვითონ ასოციაციასაც შეეხება ჩვენ დავით ბევრი პროცესებია შიგნით თუ აი ჩვენ სხვათა შორის ვისაუბრეთ წინაზეც, იმიტომ რომ ვენახის თემაზე ვლაპარაკობდით და ეხლა დიდწილად აი ეს ინსპექტირების საკითხი უფრო ვენახის თემას ეხება, თუმცა არა მხოლოდ. და აი ეგეც მაინტერესებს როგორ ხდება ხა კონტროლი იმისა, რომ დაუშვათ მართლა ყველა ვინც იქ არის გაერთიანებული მაქსიმალურად იმ პრინციპებს მისდევს, რაც არის დეკლარირებული. ჩვენ გვაქვს შიდა რამოდენიმე პროცესი ინსპექტირების, ესეც დამფუძნებლების გადაწყვეტილება არის მიღებული. არის ინსპექტირება ვენახის და ვენახის მენეჯმენტის და მართვის რამდენად ესე იგი მევენახე ორგანულ ან ბიოდინამიურ წესებს მიყვება. ამავე დროს და ეს ინსპექტირება არის ნებაყოფლობითი. ადრე ქონდა ჩვენ სავალდებულო, ეხლა ჩვენ გვაქვს ნებაყოფლობითი და ვისაც უნდა რომ თქვა ხარისხის ნიშანი ჩვენი ლოგო კონდეს უფლება რომ ეტიკეტზე ესე იგი კონდეს მიკროლი თუ რა ქვია მაგას დაიტანოს ისინი ინსპექტირებას გადიან და შემდეგ როდესაც მათ შეუსაბამოებები ასე ვთქვათ არა აქვთ და როცა ვამბობ შეუსაბამოება მინდა ვთქვა რომ ესე იგი ჩვენ გვაქვს ძალიან მკაცრად გაწერილი და დაწერილი შიდა ასე იგი სტანდარტი მანიფესტი და შემდეგ უკვე დეტალური სტანდარტები ახლა თვითონ რომელიც შემდეგ უკვე წევრთან ხელშეკრულებაშია ჩამოწერილი ძალიან ნათლად რა შეიძლება რა არ შეიძლება რაზეც ვისაუბრეთ ხო იქ რაღაც კულტურული საფუარი არის ეს ერთი და კიდე ბევრი რაღაც თუ აი მაგალითად ღვინოში ვიღაცამ არის მაიმუნა ხო აი ახლა ესე იგი უყურეთ ჩვენ ესე იგი ვენახთან დაკავშირებით მოგახსენეთ ხო და ლივს გვაქვს კიდე ესეთი შემთხვევით შერჩევის წესით დაახლოებით 9-10 მეღვინის ღვინოებს დახლიდან ვიღებთ და ვაგზავნით ევროპის წამყვან ლაბორატორიაში პესტიციდებთან დაკავშირებით და პესტიციდები ღვინოში არ უნდა იყოს ანუ ბუნებრივ ღვინოში უნდა იყოს პესტიციდი 0 სისტემური პესტიციდები ეგენ ჩანს მარტო თორე ეს კონტაქტური არ ჩანს სისტემური პესტიციდი თუ შემთხვევით აღმოვაჩნდა ნუ შემდეგ მე პროცესი გვაქვს თქვათ მეკითხებით ინტერვიუ გვაქვს შეიძლება კიდევ ინსპექციაში გავატაროთ ასე შემდეგ რაც შეეხება საფუართან დაკავშირებით თუ ვინმე გამოიყენებს თქვათ აი კომერციულ საფუარს და ასე დააყენებს ღვინოს ჩვენ ამისი მეცნიერულად დასაბუთებული პროცესი არ გვაქვს და თუ გადახედავთ მსოფლიოს დღესდღეობით ამისი მეცნიერულად ზუსტად გარანტირებულად დადასტურებული პროცესი რომ მეღვინემ გამოიყენა კომერციული საფუარი თითქმის არ არის თუმცა ბოლო მეცნიერულ ასე თქვათ გამოკვლევებში ვნახე რომ შეიძლება გახდეს შესაძლებელი მაგრამ ეს იმხელა ხარჯებთან არის დაკავშირებული რომ ჯერჯერობით ასოციაცია ამას ვერ გააკეთებს თუმცა იმედი გვაქვს რომ რა გარკვეულად ალბათ როგორც ტექნოლოგია ვითარდება სწრაფად ეს გავითარდება და ის გენეტიკური სეკვენირების ინსტრუმენტები იქნება თუ ლაბორატორია აღარ იქნება ასეთი უსაშველო ძვირი ხო მესმის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია რასაც თქვენ აკეთებთ რომ დაუშვათ როდესაც აწერია ბოთლს ნატურალური არსებობდეს ასე ვთქვათ ნდობა იმის მიმართ ვიღაცა მართლა მოწმებს და დიდწილად ახლა ბუნებრივ მეღვინეობაში რაღაცები ისე ნდობაზეა დამოკიდებული რა მაგრამ ახლა ყველა არ გიცნობს პირადად და ახლა შეიძლება ვიღაცა გვიცნობს და ის ჩვენ გვენდობა მაგრამ შეხوار დაამატებდი რაღაცას ხო ნდობის გარეშე როგორ შეიძლება ურთიერთობა ახლა მე არასოდეს მომივა თავში აზრად რომ მაგალითად სურათოფურიძემ რაღაცა ისეთი ჩაიდინა თავის მარანში რაც ჩვენი წესი არ არის
მადლობა რამოს. და ესეთი ურთიერთობა გვაქვს, ახალი წევრის მიღება ხელაღებით არ ხდება, ჯერ მიმდინარეობს მისი გაცნობა, უნდა ყავდეს 2-3 რეკომენდატორი, ვინც ჩვენი წევრია და თან დამფუძნებელია ან ეგეთი ტიპები. როდესაც ამ დონეზე არის უკვე რომ ადამიანებთან შორის ურთიერთობა ახლა იქ თუ ვინმე რამე უწესობას ჩაიდენს, ახლა რა ვიცი, ბოლო მივხვდებით ან ღვინო არ გაიყიდება. ხო, რაღაცა პერიოდში გამოჩდება. რაღაც პერიოდში გამოჩდება და ნუ შემდეგ ახლა რა უნდა, ხო, და ალბათ მისი პრესტიჟისთვის უფრო რთული ეგ იქნება, რომ ეხლა რო იძახი რომ ნატურალურია და რაში ჭირდება. რომ ეგეთი რამე გააკეთოს, უბრალოდ არაფერს შეჭირდება. ალბათ მაგიტომ, ხო. ყოველ შემთხვევაში ხა ისე არ არის, რომ აი მე ვამბობ ნატურალურია და ნატურალურია, ანუ როგორც ამბობ ხოლმე ნატურია და ნატურია. ერთი აქ არის რაღაცა ისენი რა, ანუ პასუხისმგებლიანი მიდგომა და ერთი საინტერესო ის ქონდა რა ქვია ეპიზოდი რა გერმანიაში და ჩემი ძალიან ვიცნობ ახლოს იმ ადამიანს და აი ასეთივე საუბარი ქონდა. ახლა ასე საუბარი სულ გვაქვს ხოლმე, ხო იცით, ყოველთვის აინტერესებს და ჩვენს გვაინტერესებს ხოლმე რას ამბობენ ჩვენზე და რო ვისაუბრეთ, მე ხე ასე მოუყევი ეს ყველაფერი და მე რო საფუარი დავამატო ჩემ ჭაჭასთან ერთად ხო ვერ დამიჭერო. ასე რაღაც მეთქე. მე ხო ბიჭო დაჭერაზეა ლაპარაკი? აქ დობაზეა მეთქე ლაპარაკი, თორე რას ნიშნავს დაჭერაზე? შენ იმიტომ გინდა რომ ასოციაციაში შემოხვიდე რომ მე ვერ დაგიჭირო. ეს საერთოდ რა ფილოსოფია, რა აზროვნების სტილია მეთქე რა, და ძალიან გამეკვირდა. თან ძალიან განათლებულ ადამიანია. ხრივ გეტყვი რა, ხა საფუარზე არა, მაგრამ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ადამიანები ისეთი ვენახიდან ყიდულობენ, რომ ნახოთ არის ცენრითი არის შეწამლული, მაგრამ ამბობენ რომ ნატურალური ღვინოა. ხო არის ეგეთი შემთხვევა. ხო, ჩვენთან წესი ასეთია, რომ საიდანაც წინასწარ დეკლარირებული უნდა იყოს ვენახი, ის უნდა იყოს ინსპექტირებული ჩვენი ინსპექტორების მიერ და ისე არ ჩაითვლება, რომ ღვინო ბუნებრივია. არც აქვთ უფლება, რომ იყიდონ არადეკლარირებული და არაინსპექტირებული ვენახიდან ყურძნის ყიდვა აკრძალული. ბოლოსკენო წავიდეთ ძალიან ასე ვთქვათ, ასოციაციას ერთი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მიმართულება აქვს. ეს არის გამოფენები. ხო, ხა ჩვენ აგერ ვიყავით ლუარას რეგიონში, საფრანგეთში, სადაც აი იანვრის ბოლოს რაღაცა გამოფენების ბუმია და მთელი მსოფლიოს იმპორტიორები ჩამოდიან. ნახულობენ თავიანთ პარტნიორ მეღვინეებს თუ ახლებს არჩევენ და ძალიან ბევრი უკვე იმდენი ბუნებრივი მეღვინეობაა მსოფლიოში, რომ აი არ ვიცი, რაღაცა არ ვიცი 10, 20, 30 გამოფენაა და იქ ყველას თავისი, ასე ვთქვათ, კლიენტი და ასე ვთქვათ, ის აყავს. საქართველოში უკვე მე რამდენი წელია რაღაცა 2016 თუ 17 წელს დაიწყო, ხო, ზერო კომპრომისი რაღაც დაახლოებით ეგრე და მე ამერიმერიც რომელიც ქუთაისში ტარდება, ესეც დაერთო და ეს არის ასე ვთქვათ ჩვეულებრივი ევროპული დონის გამოფენა, არაფერზე ნაკლები, სადაც სოფლიოდან ჩამოდიან იმპორტიორები, ასევე ღვინის მწერლები, ჟურნალისტები და კიდე მეღვინეებიც კიდე იტალიიდან, კატალონიიდან, ესპანეთიდან, არ ვიცი, ძალიან ესეთი მასშტაბური და ძალიან სერიოზული გამოფენაა და როგორ ფიქრობ, აი ამ გამოფენებს, აი ამ რაღაცა გასთა გაცვლას, იქ ღვინოების გასჭრას, აი რა მნიშვნელობა აქვს შენთვის პირადად და მაგალითად დამწყები მეღვინეებისთვის, აი საერთოდ პროცესებისთვის რა მნიშვნელობა აქვს? მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ის არის ადგილი, სადაც მეღვინე ჯერ თვითონ მეღვინეები ერთმანეთს ხვდებიან, მიდის ასთას გაცვლა გამოცვლა ერთმანეთის ღვინოების გასინჯვა, საუბარი, იქვე იგივე ნახსენები, ესე იგი ეს ღვინის მწერლები, რესტორატორები, იმპორტიორები და ეს არის ადგილი, სადაც შენ წარმოაჩენ შენ თავს, შენ ღვინოს. და ჩემთვის დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. და დამწყებისთვის მე მგონი კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა უნდა ქონდეს, იმიტომ რომ თუ არა გამოფენა, თუ არა რაღაც ამბავში, სტამბებში მონაწილეობის მიღება, როგორ უნდა
გაიცნოს თქვათ მისი პროდუქტი ვინმე სხვა. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტიპის გამოფენები. ძალიან მნიშვნელოვანია, მოდი ვთქვათ ისიც, რომ ზერო კომპრომისი და სახელი მოდის იქიდან, რომ ეს არის უკომპრომისო კომპრომისო დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, იმ მიდგომაში, რაც არის ღვინის დაყენების ბუნებრივი მეთოდი, რომ ჩვენ არ მივდივართ კომპრომისზე ბუნების წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ხო? ჩვენ უკომპრომისოდ ვიცავთ ბუნების ხმას, ასე ვთქვათ, და ბუნების სახეს და რამდენადაც შეგვიძლია და ეს არის 1 და 2 მაისს რადიოქარხანას ტერიტორიაზე თბილისში და ყველა დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია რომ შემოუერთდეს და რა ვიცი ხომ არ დაამატებდით რამეს რაიმე ისეთი თემა ხო არ დარჩა რაზეც გინდოდათ თუ არა და დავასრულოთ დღევანდელი ეპიზოდი ძალიან კარგი იქნება თუ მობრძანდებიან მაგ გამოფენაზე და საერთოდ ნებისმიერ გამოფენაში მონაწილეობის მიღება თუნდაც როგორც ვიზიტორი დიდ ცოდნას და გამოცდილებას იძლევა ბოლოს და ამიტომ თუ მოვლენ მე მგონი თავად დარწმუნდებიან ამაში 9 საათის შემდეგ. დავამატებდი რომ თქვენ შეიძლება სულ არ იყოთ ხა ღვინის პროფესიონალი, მაგრამ გაიცნობთ აი ავთენტურ ღვინოებს, რომლებიც ადგილებს იგივე ნახშირღელეს, იქ ბუკის ციხეს გურიდან თუ არ ვიცი ზესტაფონიდან და უშოთ იქ რაღაცა სვირი იქნება თუ აი ნამდვილ ღვინოებს, რომლებიც ამ ადგილებს გულწრფელად და პატიოსნად ასახავს, ესე ვთქვათ, ყოველგვარი რაღაცა ჩარევის და იმის გარეშე და თქვენთვისაც საინტერესო იქნება ნატურალური ბუნებრივი ღვინოების გასინჯვა. ძალიან ხო. და ჩვენ ვეცდებით რომ ზადიანი და თაგვიანი ღვინოები არ გასინჯობენ. არის, ყოველს გვპირდება ზურა. ხო ნავასწავლოთ, აი ეს აბიჯო თაგვიო. ცალკე შეიძლება ცალკე ჩავატაროთ ეგეთი ტრეინინგი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და არაჩვეულებრივი ღვინოებისთვის გაგვიმარჯოს ყველას ერთად. ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც ვენახშია და ბუნებრივ ღვინოს უვლის. გაუმარჯოს და პირველ რიგში რამას გაუმარჯოს ამ ღვინის შემქმნელს. მადლობა რამას ამისთვის. და გაუმარჯოს პოდკასტს. წარმატებები. ნადიმს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მადლობა. დიდი მობრძანებისთვის, მადლობა ყურადღებისთვის.